მოგესალმებით, საქმის კურსი პირდაპირ ეთერში ბრუნდება და მე ნინო ტაბატაძე BMG-ს გუნდთან ერთად ეკონომიკისა და ბიზნესის მთავარ ამბებს წარმოგიდგენთ. Მოკლევადიან პერიოდში საქართველოში საწოლის ფასების გაიაფების მოლოდინია, ამის შესახებ ვისოლის გენერალურმა დირექტორმა საქმიან დილაში სტუმრობისას განაცხადა. Მისი თქმით, ფასების კლებისკენ დაკორექტირება სტაბილური ლარის და ნავთობის ბაზარზე ფასების კლება უწყობს ხელს, თუმცა გრძელვადიან ჭრილში პროგნოზის გაკეთება რთულია, რადგანაც ფასებზე არაერთი ფაქტორი მოქმედებს. Ამასთან ვისოლში აღარელიან, რომ რუსული ნავთობი საქართველოში დაბალი ფასით შემოვა. ვასილ ხორავას თქმით, 2023 წლის მონაცემებით რუსული ნავთობპროდუქტების წილი ნავთობპროდუქტების ჯამური იმპორტში 2/3-მდე შემცირდა. Ამასთან, თუ ადრე ევროპულსა და რუსულ ნავთობს შორის სხვაობა იყო 200-250 დოლარის ფარგლებში, დღეს იგივე შემცირებულია 50-დან 100 დოლარის ფარგლებში. Მოკლევადიანი პერსპექტივა რო ავიღოთ ნავთობის ფასებისა, ეს ცვლილება სტაბილური ლარის და შემცირებული ნავთობის ფასის ფონზე გაგრძელდება და ჩვენ უნდა ველოდოთ მოკლევადიან შეიძლება ითქვას პერიოდში ცვლილებას შემცირების კუთხით. Მოკლევადიანი პერსპექტივის და ხედვების თქმა დღეს ძალიან ძნელია. Ამიტომ გაურკვეველი არის წელიწადი, როგორი იქნება არსებული ჩვენი გეოგრაფიული მდგომარეობიდან გამომდინარე, არსებული კონფლიქტების ფონზე და სხვადასხვა, რამაც კიდევ უფრო გაართულა და გააძვირა ნავთობპროდუქტების იმპორტი საქართველოში. Თუმცა ერთი უნდა ვთქვათ, რომ მოლოდინების შემცირებისგან ალბათ ნაკლები იქნება. Დღეს რუსული ნავთობი საქართველოს ბაზარზე დაბალი ფასით ვეღარ შემოვა. Ცხადყო, რომ იმ პირველი ორი წლის ეფექტი, რაც იყო დაბალი ფასებით შემოსვლა ნავთობპროდუქტების რუსული, დღეს ის აღარ გამეორდება, ამიტომ რომ ხედავთ, რომ თავიანთი მოხმარებიდან გამომდინარე, ტრანსპორტირების შეზღუდვებიდან გამომდინარე, ახალი სანქციებიდან გამომდინარე, რომელიც კიდევ უფრო ზღუდავს ამ ნავთობპროდუქტების ტრანსპორტირებას. Თავრობა CFD აუქციონის მეორე რაუნდს იწყებს. განახლებული პირობებით წარმოდგენილი პროექტების ჯამური სიმძლავრე 800 მეგავატია. Შეთავაზება მარეგულირებელი ჰესების პროექტებსაც მოიცავს, ასევე მზისა და ქარის ელექტროსადგურების ნაწილი ენერგიის შემნახველი მოწყობილობების თანხლებით უნდა აშენდეს. Მთავრობა სურს, რომ ასეთი მოწყობილობები ჯამში 70 მეგავატი ქარის და 70 მეგავატი მზის სადგურები აღიჭუროს. ბიზნესი აცხადებს, რომ ამ შემთხვევაში საინვესტიციო ღირებულება პროექტს დაახლოებით 60%-ით მაინც გააძვირებს. რამდენად არის მზად ბიზნესი ახალ აუქციონში ჩაერთოს და რა სჭირდება კერძო სექტორს იმისთვის, რომ განახლებადი ენერგიის მიმართულებით ინვესტიციები გაზარდოს? თემაზე ანუკა ჯოხაძე მუშაობდა და შეფასებებით ახლა პირდაპირ ეთერში გვერდდება. ანუკა, გისმენთ. Ინო, იმისთვის, რომ განახლებადი ენერგიების მიმართულებით ინვესტიციები გაიზარდოს, კერძო სექტორის წარმომადგენლებს რამდენიმე ძირითადი რეკომენდაცია აქვთ. Მათ შორის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ენერგეტიკული ბირჟის ამოქმედება, რომელიც 6-ჯერ გადავადდა და ამ მონაცემებით მიმდინარე წლის ივლისში უნდა გაეშვეს. განახლებადი ენერგიების მიმართულებით მომუშავე სუბიექტები აცხადებენ, რომ ინვესტორებს უფრო მეტი სიცხადისთვის სჭირდებათ კონკრეტული ნაბიჯები. მათ შორის სახელმწიფომ უნდა მიიღოს პრინციპული გადაწყვეტილება, აპირებს თუ არა ბაზრის გახსნას. მათივე თქმით, ეს ინვესტორებისთვის პოზიტიური სიგნალი იქნება. ჩამოყალიბება უნდა მოხდეს, უხსნით ბაზარს თუ არ უხსნით, თუ უხსნით მაშინ ჯობია გავხსნათ, თუ შოკი ამოსაოდნელი შოკი უნდა მივიღოთ და გადავლახოთ. თუ არ უხსნით, ესეც ასე ვთქვათ, სრულებით ლეგიტიმური არჩევანი იქნება და ესეც ნათელი სიგნალი იქნება ინვესტორებისთვის. Მოკლედ რომ ვთქვათ, ან ერთი გზა უნდა ავირჩიოთ, ან მეორე. შუაში ყოფნა ასე ვთქვათ ყველაზე ცუდია. თუ ბაზარ უხსნით, მაშინ უნდა დავასრულოთ ასე ვთქვათ მცირე ენერგეტიკული სამართლებრივი რეფორმები, რაც დარჩენილი არის ბალანსირების უზრუნველყოფის მხრივ და ასე შემდეგ. Და ეს ასე ვთქვათ 100%-იან სიცხადეს შეიტანს სექტორში. ეკონომიკის სამინისტრო მაინც აცხადებს მეორე რაუნდს, ეს ნიშნავს იმას, რომ ბირჟის გახსნას უკვე მალე ესე ვთქვათ მოგვიკაკუნებს. შესაბამისად მაქსიმალურად ეხლა მასშტაბს ითვისებს საქართველოს ეკონომიკის სამინისტრო, დაინტერესებულ მხარეებს კრავს და პირველ ტურში გამარჯვებულებს ეს მეორე ტურის ესე მალე გახსნა აიმედებს და ასე ვთქვათ იმედებს აძლევთ, რომ ბიჟას გაიხსნება და უკვე ფასილიტაციას ფაქტობრივად კომერციული შეიძლება ამ პროექტების. Როგორც ცნობილია, მთავრობამ ელექტროენერგიის სიმძლავრის მეორე აუქციონი უკვე გამოაცხადა. წარმოდგენილი პროექტების ჯამური სიმძლავრე 800 მეგავატია. მთავრობა სურს აუქციონის ფარგლებში მარეგულირებელი სადგურებიც აშენდეს, მათ შორის ქარის და მზის ელექტროსადგურები ენერგიის შემნახველი მოწყობილობებითაც. Როგორც კომპანია უსასრულო ენერგიის დირექტორი თონიკა ბახტურიძე ამბობს, ამ შემთხვევაში განსახორცელებელი ინვესტიციის მოცულობა საშუალოდ 50-დან 70%-მდე იზრდება, თუმცა ის იძლევა შესაძლებლობას, რომ ქსელს სტაბილური ენერგია მიეწოდოს. შესაბამისად, ამ შემთხვევაში ტარიფის უფრო მაღალია. 50-დან 70% სულ მინიმუმ
იზრდება საინვესტიციო ხარჯი ბატარეების შემთხვევაში. Თუმცა ეს ბევრ კრიტერიუმზეა დამოკიდებული, რა ტექნოლოგია იქნება მოთხოვნილი, როგორი, ასე ვთქვათ, მიწოდების სიხშირის აღდგენის როგორი რეჟიმი იქნება მოთხოვნილი ბატარეის მიმართ და ძალიან ბევრი თვითონ ბატარეის მოცულობას ძალიან ბევრი დეტალი. Თუმცა ცალსახაა რომ ტარიფი ბატარეიანი მზისადგურის უნდა იყოს და იქნება ძალიან გაცილებით მაღალი ვიდრე ბატარეის გარეშე. Თუმცა ეს არ ნიშნავს რომ ეს ან ცუდია ან კარგია. Მზისადგური რომელიც არის ბატარეით ქსელს მიაწვდის სტაბილურ ენერგიას. Თითქმის შეიძლება ის გავიგოთ როგორც საბაზისო ელექტროსადგური, რომელიც მოთხოვნის დროს იძლევა ენერგიას. Ამას თავისფასი აქვს. CFD აუქციონის მეორე რაუნდში, რომელიც განსხვავებული პირობებით გამოცხადდა, ბაზრის მოთამაშეებს ტარიფის ზრდის მოლოდინიც აქვთ. მათივე თქმით, ამის კონკრეტული მიზეზები არსებობს, მათ შორის ის, რომ ქსელთან მიერთების ტარიფის დადგენა მოხდა, რომელიც სავარაუდოდ მეორე აუქციონზე აისახება ფასებში. Ქსელთან მიერთების საფასურის ტარიფი დადგინდა და ჩემი აზრით ეს ბევრ მონაწილეს წინ აუქციონში გათვალისწინებული არ ჰქონდა. Თუმცა უკვე ყველა სასანადო ინფორმირებული არ და ეს გაძვირებული ტარიფები ასახვას პოვებს თავისთავად აუქციონის ფასშიც. ყოველთვის ასე ხდება, რომ ყოველ შემდეგი აუქციონი შედარებით უფრო მეტად კონკურენტუნარიანი არის და უფრო მეტად კონკურენტუნარიან ფასს იღებს. შეჯამების სახით რო ვთქვათ, ფასის შემცირებას არ ველოდებით, ველოდები მე პირადად ზრდას, მაგრამ არა რადიკალურად. ეკონომიკის სამინისტრომ ელექტროენერგიის სიმძლავრის მეორე აუქციონი 8 იანვარს გამოაცხადა. სამინისტროს ინფორმაციით აუქციონში განაცხადების წარდგენა 12 თებერვლის 18 საათამდე გაგრძელდება. მადლობა ანუკა, ბიზნესის შეფასებები ანუკა ჯოხაძემ გაგოცნო. Криптоиндустрия კი ახალ გარდამტეხ ეტაპზე ამერიკის შეერთებული შტატების ბირჟებისა და ფასიანი ქაღალდების მარეგულირებელმა კომისიამ ბიტკოინის რამდენიმე სავაჭრო ფონდი, იგივე ETF-ი დაამტკიცა, რაც ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი მოვლენაა, რომელიც კრიპტოინდუსტრიაში შედეს მე მომხდარამ და ნიშნავს, რომ ამიერიდან ბიტკოინის ფასიანი ქაღალდების შეძენას ინვესტორები ამერიკული ბირჟებიდანაც შეძლებენ. რას ნიშნავს ეს მოვლენა კრიპტობაზრისთვის, რამდენი სავაჭრო ფონდია დაამტკიცებული და როგორია დღეს ფასები კრიპტოვალუტაზე, საქმენი საღამოს წამყვანი გიორგი ნია მიერწდება ახლა პირდაპირ ეთერში. გიორგი, მოდი ავუხსნათ მაყურებელს, რას ნიშნავს ETF-ი და რას ცვლის ეს კრიპტოვალუტით დაინტერესებული ინვესტორებისთვის. ნინო, გამარჯობა. ETF-ი არის ფინანსური ინსტრუმენტი, რომელიც ასე თუ ისე ინვესტორებისთვის საკმაოდ კარგად არის ნაცნობი, ის იბაჭრება როგორც წესი საფონდო ბირჟებზე. ETF-ი არის ერთგვარი დივერსიფიცირებული აქტივი, რომელშიც როგორც წესი შედის მრავალი კომპანიის სხვადასხვა პროპორციით შედგენილი აქციები, ანუ ის არის მეტად დივერსიფიცირებული და როგორც წესი ატარებს ნაკლებ რისკს, ანუ მარტივად თქვა ETF-ის ყიდვით ინვესტორ შეუძლია იყიდოს ფონდი და არა ინდივიდუალური კომპანიის აქციები, რაც მის პორტფელზე აისახება როგორც დივერსიფიკაციის კუთხით, ასევე ნაკლები რისკიანობის კუთხით. ახლა უნდა აღვნიშნოთ ბიტკოინის შემთხვევაში რას ნიშნავს ETF-ი, რადგან ეს არის პირველი შემთხვევა ისტორიაში, როცა კრიპტოვალუტასთან დაკავშირებით მსგავსი გადაწყვეტილება მიიღო ამერიკის შეერთებული შტატების ფასიანი ქაღალდებისა და ბირჟების მარეგულირებელმა კომისიამ. მოკლედ, ბიტკოინის შემთხვევაში ეს ნიშნავს იმას, რომ ადამიანები, რომლებიც დაინტერესებულები არიან კრიპტოვალუტით, ვაჭრობაში შეიძლება შეიძინონ ბიტკოინის ფასიანი ქაღალდები უშუალოდ საფონდო ბირჟიდან. დღეს შეიძლება შეძენა მხოლოდ უშუალოდ კრიპტოვალუტების, რაც არის არ არის მარტივად რომ ვთქვათ, მარტივი ამისთვის საჭიროა ეს დარეგისტრება კრიპტობირჟაზე, საჭიროა ქონა საფულის ან ცხელის ან ცევის, რაც გარკვეულ რთულ პროცესებთან არის დაკავშირებული და ჩვეულებრივი ადამიანისთვის, რომელიც გათვითცნობიერებული არ არის მაინც და მაინც ტექნოლოგიებთან, ეს პროცესი არის საკმაოდ რთული. აქედან გამომდინარე, კრიპტოინდუსტრიისთვის ბიტკოინის ETF-ის მიღება არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი მოვლენა, რომელიც ინდუსტრიაში შეუძლია ყოფილიყო. გიორგი, მინდა რომ ვიკითხო ახლა, როგორი არის კრიპტოვალუტის ფასი მოვასწრათ, რა თქმა უნდა, ეს თემაც და რა რეაქცია ქონდა ბაზარს ამერიკული მარეგულირებლის გადაწყვეტილებაზე? ხო, ეს გადაწყვეტილება გავრცელდა გუშინ გვიან ღამით თბილისის დროით და მას შემდეგ დაახლოებით 2% არის გაზრდილი ბიტკოინის ფასი, მაგრამ ერთკვირიან ჭრილში ზრდა არის დაახლოებით 8%-იანი, დაახლოებით 57000 დოლარის ფარგლებში ივაჭრება ბიტკოინი ერთ მონეტაზე დღეს. თუმცა მნიშვნელოვანია ითქვას, რომ ETF-ის მოლოდინი არსებობდა ძალიან დიდი ხნის განმავლობაში და აი ამ ფასში უკვე არის გარკვეულწილად ასახული ის მოლოდინები, რაც არსებობდა ბაზარზე. შესაბამისად, სწორედ ამის გამო ვნახეთ მხოლოდ 2%-იანი ზრდა და არა დიდი ვოლატილობა. ძალიან დიდი მადლობა. საქმენის აღმოს წამყვანი გიორგი არონია იყო ჩვენთან ერთად პირდაპირ ეთერში და გაგვაცნო კრიპტობაზრის ბოლო სიახლეები. საქმის კურსი კი ამით დასრულებულია. ეთერში ბრუნდებით 15:00 და 30 წუთზე, ტემპერატურის მაყურებელს 17:00 და 40 წუთამდე ვემშვიდობები დროებით.